გაჭერებია და შეგიძლია გადაიღო ის. მედის წარმომადგენლებს აი წყლის ჭავლის ავტომობილი. ვაიმე დავსვლდით წყლის ჭავლის ავტომობილი ამოქმედდა. გავეთ რომ ამოქმედდა ჩვენ ვხედავთ რომ მთელ სამ ტერიტორიაზე წყლის ჭავლის ავტომობილი ამოქმედდა ასველებს აქ მოქალაქებსაც თქვენ ნახეთ მოქალაქე დგას ისევ დგას სპეცრაზმის პირისპირ. არა და აქ სიტუაცია იყო იმდენად მშვიდობიანი, რომ მთელი საღამოს განმავლობაში, რომ ჩემი დაკვირვებით არანაირი საფუძველი არ ქონდა დღეს სპეცრაზმის გამოგზავნებას. წყლის ჭავლი. კი ბატონო. კი ბატონო, აი თქვენ ხედავთ, რომ ის გოგო ისევ იქ დგას. მოკლედ ეს გოგო დარჩა სპეცრაზმის პირისპირ. წყლის ჭავლი გამოიყენა სპეცრაზმა ამ ადამიანების მათ შორის ამ გოგოსგან ტერიტორიის გასათვლა თავისუფლებლად, თუმცა არ გამოსდის ეს გოგო, მაინც არ რჩება. თქვენ ხედავთ, რომ წყლის ჭავლით ცდილობენ, რომ მან ტერიტორია დატოვოს, თუმცა ჯერჯერობით უშედეგოდ. აქციის მონაწილეები ისევ აქ რჩებიან, ისევ გამაფრთხილებელი ხმა, რომ იქნება გამოყენებული ყველა ღონისძიება ამ ადამიანების დასაშლელად, თუმცა ჯერჯერობით მხოლოდ წყალი გამოიყენა სპეცრაზმა ადამიანების დასაშლელად. ეს გოგო კი ისევ აქ დგას. მე მგონი ბევრ რამეს ამბობს ეს კადრი, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ და რომელსაც უკვე თვალს ადევნებს მთელი მსოფლიო და საერთაშორისო მედია. აი ახლა ამ გოგოს სავარაუდოდ წაიყვანენ ადგილიდან. ამ რამდენიმე სპეცრაზმელი გამოეყო ამ ჯგუფს და მივიდა გოგოსთან იმისთვის, რომ უკან ჩაწიოს, ასე ვთქვათ, მისი აი დაიკავეს და აკავეს. დააკავეს თქვენ ლაშა არ გინდა წინ მოკლედ ეს ამ გოგოს დაკავებას ვადევნებდით ახლა თვალს. რამდენიმე სპეცრაზმელი გამოეყო ამ წკრივს და ის გოგო, რომელიც ამ დროის განმავლობაში იდგა მათ პირისპირ, გაიტაცეს და შეიყვანეს აი ამ რობოკოპებს მიღმა, როგორც მოსალოდნელი იყო პრინციპში, თუმცა ის გოგო ამბობდა, რომ იდგებოდა აქ, რადგან მას არ ეშინოდა ძალისა, რომელსაც გამოიყენებდა მის წინააღმდეგ სპეცრაზმი.